თვალებს რომ ვხუჭავ, ვხედავ როგორ მორბის ჩემკენ და მე მივრბივარ მისკენ. და მიუხედავად ჩვენი ასაკში სხვაობისა, ის უფრო სწრაფად მიახლოვდება, ვიდრე მე ვუახლოვდები. ის მიკოცნის თვალებს და მე ვუკოცნი ლოყებს. ბებიას ერთი მრგვალი სათვალე თვალებზე უკეთია და მეორე გულზე აქვს ჩამოკიდებული. როცა უნდა კარგად დამათვალიეროს, ორივეს იკეთებს. მასთან კარადაში ჭურჭლის მიღმა გამოდებულია ჩვენი სურათები და გარედან მოფერების თითის ანაბეჭდების სულ ეტყობა. ჩემი ბებია, როგორც ყველასი, სხვა პლანეტიდანაა. სადაც ყველაფერი ყველაზე გემრიელია და სიცივეშიც ძალიან თბილა. ეროვნულებში ძალიან კარგი მაღალი პრემიუმია. არავინაა მასზე არაობიექტური და არაფერია ამაზე სასიამოვნო. მისთვის მე ვარ ყველაზე ჭკვიანი, ყველაზე ლამაზი, ყველაზე გენიალური და რა თქმა უნდა, უჭმელობისგან ძლიერ დასუსტებული. მას რომ კითხო, მარტო მის სახლშია საუკეთესო საჭმელი და ყველა სხვასაც რომ კითხო, დაადასტურებს, რომ ნამდვილად ასეა. მხოლოდ ბებიასთან ვარ მე ზუსტად ისეთივე პატარა, როგორც 5, 10, 15, 20 წლის წინ და მხოლოდ მის სამფლობელოშია ის უსაზღვრო ჯადოსნობა, რომელიც სხვაგან არსად, არასდროს მეორდება. მხოლოდ მას შეუძლია ჰქონდეს ყველაზე ცოტა და მოგცეს ყველაზე მეტი. მხოლოდ მასთან აქვს ცხოვრებას უდარდელობის გემო და დროს იდეალური ტემპი. მართლა მჯერა და საათობით შემიძლია ვამტკიცო, რატომ არის ბებია ჩემი მთელ სამყაროში ერთადერთი და განუმეორებელი. მაგრამ გულის სიღრმეში ვიცი, რომ ყველა ბებია მსოფლიოში საუკეთესოა.